კახეთმა კარგად იცის, რას ნიშნავს, როდესაც რუსეთთან ურთიერთობა ნორმალურია, როდესაც რუსული ბაზარი გახსნილია, არამედ როდესაც ადამიანმა იცის, რომ შრომობს იმიტომ, რომ ის კონკრეტულ მოსავალს აისტუმრებს, მოსულა მე არ ვიცოდი, რომ ისინი ამ შეხვედრას ესწრებოდნენ, მაგრამ ძალიან სერიოზული პროგრამაა და რაც ვთვლი, რომ ძალიან ასხოვებს ჩვენ პროგრამებად, ახლა არის საპარლამენტო არჩევნები. ერთ წელიწადში გადაწყვეტილი მაქვს, რომ რა თქმა უნდა ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები, ეხა ისეთი ციკლი მოდის, რომ ყოველ წელს პრაქტიკულად არჩევნებია. მე დაუბრეთ იმ პრობლემებზე, რაც თქვენ გაწუხებთ. აი, წყალი და უწყლობა უფრო ვერც გაწევრიანდება, არც უნდა გავწევრიანდეთ, იმიტომ რომ ნახევარ საქართველოში რუსების ჯარი დგას აფხაზეთში და სამაჩაბლოში მიხმის გამოყენების. თუ არავინ არ მოგწონთ, მიბძანდით და ყველა გო, მაგრამ თუ თქვენ არ გინდათ, რომ თქვენი ხმა გამოიყენოს იმ პარტიამ, სამიანს არ შემოხაზავთ და არავინ არ მოგწონთ, გადახაზეთ ბოლომდე, არის მხოლოდ დაკეთდეს ის და სახელმწიფო მას აიღოს თავის თავზე ვალდებულება. ისე კი არა, როგორც დღეს თვლიან, როცა 160 და 180 ლარს ის არის 251 ლარი. მაგრამ ეს ის რეგულირება არ მოახდინე ლარის კურსთან დაკავშირებით, საერთოდ ამ თემაზე აღარ ვიფიქრე. დღეს ჩვენ ქონდა შეხვედრა საგარეჯოს რაიონის მოსახლეობასთან. პრობლემებით სავსე არიან ეს ადამიანები, ძალიან ბევრი პრობლემაა საგარეჯოში, ისევე როგორც მთელს კახეთში. ჩვენ გვექნება შეხვედრა თელავში, გვექნება შეხვედრა იორმუღალოში, გვექნება რამ შემდგომ დღეებში უკვე ყველგან, ყველა სხვა რაიონში, და ძალიან ბევრ ადამიანს შევხვდებით და გავაცნობთ მათ ჩვენს დაპირებებს და იმას, თუ როგორ ვაპირებთ ამ დაპირებების შესრულებას. მე ვხედავ, რომ ადამიანები ნამდვილად სწორად იგებენ ჩვენს პოზიციას, ყავს ძალიან სერიოზული მხარდამჭერები და იმედი მაქვს, რომ ამ ხარდაჭერის წყალობით ჩვენ მივიღებთ სერიოზულ მანდატს და წარმომადგენლობას პარლამენტში და შევძლებთ ჩვენი დაპირებების შესრულებას.